ათასობით მილი, გაუთავებელი გზები, უძილო ღამეები. ეს ტრაქერის ცხოვრებაა ამერიკაში. ტრაქერის ცხოვრება მხოლოდ საჭისტრიალი არ არის. ეს არის დაღლა, დეპრესია, თავგადასავლები და მთავარი დიდი პასუხისმგებლობა. მე ვარ ნიკა და მე და ჩემი მეუღლე მუშაობთ ამერიკაში. ვინც არ მიცნობთ, ტრაქზე, ესე იგი დიდ მანქანაზე, ტრეილერზე, საქართველოში ესე უფრო ეძახიან. ამიტომ დღეს ნახავთ ვიდეოში თუ როგორ ცხოვრობს ტრეილერის ზღოლები ამერიკაში. ვისაც არ აქვს გამოწერილი ჩვენი YouTube არხი, აუცილებლად გამოიწერეთ, გაგვახარებთ თუ კომენტარებს დაგვიწერთ, ლაიქებს გავკეთებთ, ეს ყველაფერი ჩვენ გვახარებს და გვაძლევს მეტ სტიმულს, რათა მეტი ვიდეო გადავიღოთ, მიუხედავად იმისა, ძალიან მწირი დრო გვაქვს ჩვენ ამ სამუშაოზე. დღეს გაჩვენებთ იმას, რასაც ჩვეულებრივი ადამიანები ვერ ხედავენ. თავარს, რაც ყველას აინტერესებს, ეს არის აქვს თუ არა კარგი შემოსავალი ტრეილერის ზღოლებს ამერიკაში. ეს უდაოდ საერთოდ არც განვიხილავ. ვფიქრობ, რომ ემიგრანტების სამუშაოებიდან, ძირითადი სამუშაოებიდან ყველაზე მაღალა ანაზღაურებადი სამუშაო მაინც ვიქნი, რომ ეს არის, ხო? მაგრამ მოდი ესე ვთქვათ, რატო გიხდიან ამ სამუშაოზე ამდენად ბევრს? ხო, ეს არ არის რაღაც სასწაული შემოსავალი, რა თქმა უნდა, ამერიკელებს ბევრად მეტი აქვს და ბევრ ქართველსაც, ვინც რაღაც დაფუძდა აქვს, ცხოვრება შესწირა თავის სამსახურს, თავის კარიერას და რა ვიცი, ესეთი ხალხის, რა თქმა უნდა, მეტი შემოსავალი აქვს და მე ვიძახი საბაზისო იმ სამუშაოზე, რომელიც ემიგრანტების 90% მუშაობს. იქ ტაქსაობა, იქ მოხუცის მოვლა, თუნდაც ჩემი სამუშაო რაც იყო იქ ინტერნეტის თემაზე რომ მუშაობდით, ვინცაც არ აქვს ნაყურები ძველ ვიდეოებს შეგიძლიათ უყუროთ. აი ესეთ სამუშაოებთან შედარებით ვიძახი. ეს საკითხი მორჩა, მეტი ბევრი არაფერი არის საქმელი, როგორც ანაზღაურება ტრაქერების ზღოლებს გვაქვს კარგი ანაზღაურება, მაღალი ანაზღაურება. ოღონდ რის ფასად? მოდი ეს ვთქვათ. ზოგჯერ ისე გძნობ თავს, როგორც ზაზუნა იმ რგოლში, სადაც დარბის მთელი დღე და შეუძლია მთელი ღამეც ირბინოს, ხო? აი ზუსტად ესე გძნობ ზოგჯერ თავს. იმიტომ რომ მთელი დღე და ღამე მუშაობ ჩვენს. დღე-ღამეში 20-21 საათი მუშაობ ხშირად, ხო? კვირაში 1-5 დღე ესე მუშაობ. ეს კატასტროფაა უბრალოდ. ეს ყველანაირად კატასტროფაა ჯანმრთელობისთვის. უძილობა ადამიანს ანგრევს, როგორც ჩვენ team driver-ები, როგორც ჯგუფური, როგორ იქნება ეს ჯგუფური მუშაობა, ხო, ტრეილერზე. ჩვენ ძალიან გრძელ მაილებს გვაძლევენ, შორს გვაქვს წასასვლელი, ბევრი სამუშაოები გვაქვს და ძალიან დიდი შრომა, ძალიან დიდი წვალების ფასად გვიჯდება ეს ყველაფერი. ეს ძალიან დიდი მინუსია, იმიტომ რომ ჩვენ ჯანმრთელობას უძღვნით ამ საქმეს. ვფიქრობ, ჩვენი ერთი დღის ხელფასი, ერთი დღის არის თუ 3 დღის. და სინამდვილეში შეიძლება 3 დღის ხელფასია. და რას ნიშნავს ეს? ნორმალურ ქვეყანაში, ხო, ნორმალურ ქვეყანაში ადამიანი მუშაობს დაახლოებით 8, 6, 7 9 საათი, ხო? და ჩვენ ამ სამუშაოზე მუშაობთ 20 პლუსით, რა 20-21 საათი. ესე იგი რა გამოდის? რომ ჩვენ 2 დღე ან 2 დღე ნახევრისას მუშაობთ. თუ ვიღაცა მუშაობს, თქვათ, 1 თვე ნორმალურ ქვეყანაში, ჩვენ ჩათვალეთ, რომ 3 თვე ვიმუშავებთ და მაგ 3 თვის სამუშაო საათები გავატარეთ ამ სამუშაოზე. ზუსტად ეს განაპირობებს კიდევ ამ სამუშაოზე მაღალ ხელფასს. ჩვენი ჯანმრთელობა ნადგურდება, 1 თვის მაგივრად მუშაობ, 1 თვის მაგივრად მუშაობ 2 თვე ნახევარს და ვიღებთ მაღალ ხელფასს აქედან გამომდინარე. ეს არის და ეს. ამ სამუშაომ წაიღო მთელი ჩვენი ცხოვრების ყველაფერი. ყოველთვის მიდიხარ, ყოველთვის ჩამოცლაზე ხარ და დანარჩენი დრო ატარებ გზაში ჭამ. რა ვიცი, ცდილობ რომ რაღაცნაირად ჯანსაღი საჭმელი ჭამო, შიგნით აკეთებ რაღაცას მანქანაში, ამ ტრეილერში. მაგრამ არავინ თქვას ეხლა ეს რომ რამე ჰიგიენურია, წარმოგიდგენიათ როცა ტაფას ჩართავ და როცა შეხებები არის ის ხო იქ იშხება, ხო, შიგნით. ეს არ არის ჰიგიენური, უბრალოდ გადარჩენისთვის, რომ იმ ტრაქ სტოპებზე, სადაც ნაგავი საჭმელი იყიდება, ნაგავი გულის, რა თქმა უნდა, ნაგავი არ არის, მაგრამ კვებითი ღირებულება არის იმ საკვების უმეტესობის ნაგავი. ესეთი საკვების ჭამის მაგივრად შიგნით რო გააკეთოთ რა ტრაქში, ტრაქი ცუდად ჟღერს, მაგრამ ტრაქი არის
ეს თავი, ტრაილერის თავი, რითაც ჩვენ დავდივართ ტრაქში რო ვაკეთებ ამ საჭმელს, მაინც ვცდილობ რომ ჯანსაღად და რაღაც ის განადგურებული ჯანმრთელობა შეინარჩუნო. კი ბატონო, ესეც არის. მთელი ჩვენი ცხოვრების დრო, სანამ აქ ვიმუშავებთ, იქნება ამ სამუშაოზე დათმობილი. ამიტომ ეს ცხოვრება არ არის, ნამდვილად არ არის. თუ ცხოვრებას ეძახი რომ მთელი დღე მუშაობ ადამიანი და მარტო ცხოვრებას იმას ეძახი რომ ფული გაქვს, არ ვიცი. სხვა შეიძლება ესე ფიქრობენ, ჩვენ ესე არ ვფიქრობ. ეს არ არის ცხოვრება. ეს არის უბრალოდ რაღაც მიზნისკენ სწრაფვა, მეორე კიდევ საჭიროება ამ მომენტში, მაგრამ საჭიროებას თუ არ ექნება მიზანი და განუსაზღვრელად იმუშავებ, უბრალოდ ცხოვრება დაკარგული ადამიანი იქნები. ჩვენ თავზე გულისხმობთ, სხვაზე არ მინდა არავის ცხოვრებას არ შევ. ჩვენთვის ჩვენ ვიქნებით ცხოვრება დაკარგული ადამიანები, თუ ამას თელ ჩვენ ცხოვრებას მიუძღვის. მთელი ცხოვრება, იმიტომ რომ დროს თუ მთელ შენ დროს ამ სამუშაოს მიუძღვი, ჩათვალისწინო ამ ცხოვრებას ამ სამუშაოს უძღვი, ფული გაქვს, ცხოვრება არა გაქვს. ეს არის სიმართლე. თუ თქვია რომ თქვენ რაღაც ბუტკაში ცხოვრობთო და მართლა ესეა, ხო, ბუტკაში ცხოვრობ, აბა ეს არ არის ფეშენებული სახლი, სადაც შეიძლება ადამიანმა ისიამოვნოს, თუმცა ყველაფერს მსხვერპლად ვიღებთ რა. ეს არის სიმართლე, მსხვერპლად ვიღებთ, იმიტომ რომ რა თქმა უნდა ჩვენ გვირჩევნია რომ სახლში ვიყოთ, სახლში დავიძინოთ შვიდად. უბრალოდ ისეთი ძნელია ღამე ძილი, ჩემი მეუღლე ძალიან წვალობს, მე ცოტა გამძლე აღმოჩნდი ამ საქმეში და ძალიან წვალობს, გულო წვალობს ძალიან, როცა მანქანა მიდის, სულ ესე ჯანჯღარებს, მუხრუჭის დროს გადმოვარდნის დიდი შანსია, თუმცა დაბმულები ვართ, მაგრამ დაბმულები, წარმოიდგინეთ, დაბმული გძინავს. ეს ყველაფერი არის მსხვერპლი, იმისთვის რაღაც მიზანს მიაღწიო. ჩვენთვის ეს მიზანი არის რაღაც პერიოდი, სანამ ჯანმრთელობას მთლიანად შევწირავთ. ჩვენ რო კონდეს ისეთი აზროვნება, რომ მარტო ფული ესე, ამის იქით რო არაფერს არ ხედავ, მაშინ წლები, აწლეულები შეიძლება გვემუშავა და ფულიანები დაგწვიდებოდა კბილები და ფულიანები დაუბერდებოდით. რა თქმა უნდა, ცხოვრების გარეშე. ეს არის სიმართლე. თუმცა ჩვენ სხვა გზა ავირჩიეთ, დროებით, შიგადაშიგ და ესე ვთქვათ, თან ვიმუშაოთ, თან ვიცხოვროთ. ცოტა ვიმუშაოთ, ბევრი ვიცხოვროთ. ცხოვრება ძვირფასია, ძალიან მიყვარს ცხოვრება და ძალიან მიყვარს ბუნება, ძალიან მიყვარს ცხოველები და მიყვარს მოგზაური ადამიანები. რაც შეეხება იმას, რომ ადამიანი ამ სამუშაოზე მუშაობს და მოგზაურობს, ესეც არ არის ჩემთვის მისაღები, იმიტომ რომ ამ სამუშაოზე არ არის ისე, რომ შენ მიხვედი მაგალითად ვთქვათ, კალიფორნიაში, ლოს-ანჯელესში მიხვედი, ან ლას-ვეგასში მიხვედი, ან თუ და სხვა შტატში მიხვედი და შენ ყველაფერი დაათვალირო, ხო? არა, ესე არ არის. უბრალოდ გავლით ხარ, როგორი მაგისტრალიც არის ერთ ადგილას, ისეთი მაგისტრალია იქაც და თითქმის ყველგან მაგისტრალში დადიხარ, თუ ქალაქში არ შედიხარ. და მეორეც რო ვთქვათ, ამას მოგზაურობა რატო არ შეიძლება რომ დავარქვათ, იმიტომ რომ მოგზაურობაში კი ვიცით, რომ ადამიანები ფულს იხდიან. აქეთ არავინ არ გიხდის მოგზაურობისას ფულს. აქ კი ჩვენ ფულს გვიხდიან. ესეც მცდარი აზროვებაა ჩემი აზრით. ჩვენ ამ ვიდეოში განახებთ ყველაფერი დეტალებში, თუ რას მოიცავს ტრაქერის ცხოვრება, ჩვენი ცხოვრება როგორ გადის, არაფერი განსაკუთრებული, როგორც ზაზუნა დარბის იმ რგოლში, ესე არის ჩვენი ცხოვრება. სულ ერთი და იგივეს ვაკეთებ, სულ ერთი და იგივე. რამე განსხვავებული ამ საქმეში არ ხდება რაღაც. ალბათ კიდევ იმიტომ რომ აი აქ გულში მაქვს მოგზაურობა, აი აქ წერია ჩემს გულში, რომ ეს ძალიან მიყვარს და ჩემი მეუღლეს ძალიან მიყვარს ესეთი ბუნება. აი ხა აფრიკაში მგონია ჩემი თავი რაღაც მხრივ, მაგრამ თუმცა სან-დიეგოში ვარ, სან-დიეგოს ოკეანის სანაპიროზე, წყნარი ოკეანის სანაპიროზე და ესე გამოდის, რომ ამ სამუშაოს პლუსი არის კარგი შემოსავალი და მეორე ვარიანტი არის ადამიანს შეუძლია სულ ყოველთვის იმუშაოს ამ საქმეზე და ფული ექნება ცხოვრების ნაცვლად. ეს არის და ეს. ჩვენთვის ესეა. ვიყავი შიგნით შესული, აი აქ მომცეს კარი. ავედით. აპა. ეს ჩამოვწერთ ცოტა. იდი მეგობარო, ძალიან გაქვს ხვირი გამოწეული და კიდევ ჯადნიკა მოდის. აი ეს გავასწოროთ, ეხლა გავასწოროთ, თუმცა ეს არ უშველი საქმეს. ამიტომ ეხლა რას ვაკეთებთ? აი ეს რაღაცას ვაკეთებთ. ვაკეთებთ ამას. გადაგვაქვს ენზე და განახებთ ეხლა როგორ არის ჩაყენებული. აი
აი ნახეთ. Ზუსტად არის ზომით. Ზუსტად თავის ზომაზე არის ჩაყენებული. ეს ყარი ნიშნავს, რომ ჯერჯერობით არ არის დაწყებული ესე იგი ჩამოტვირთვა და მალე დაიწყება წითელი აინთება და როცა ჩამოტვირთვა ისე მწვანე აინთება. ესე არის შეყენებული. გულო ეხლა ამზადებს დოკუმენტებს. სანამ მეორე ტვირთს მოგცემენ, მანამდე ჩვენ ჯერჯერობით დრო გვაქვს. დრო გვაქვს იმისა, რომ ცოტა დავისვენოთ და შემდგომ ავიღოთ ახალი ტვირთი. წავედით. ამ დილით მოსალოდნელი იყო ძალიან დიდი საცობია. 23 მილი გვაქვს ახლა კიდევ გასავლელი, მაგრამ სავარაუდოდ 1 საათზე მეტი დაშინება. რა ძალიან ცუდია, რას ვიტყვი. გამოვედით და არ ვაგვიანებთ. ეს ახლა აქ იდგა ლოს-ანჯელესში ვარ და მათხოვრობდა საწყალი ქალი გზაჯვარიდნზე და ეთყობა ალბათ გზას უშლიდა ხელს რა. ხო, ალბათ მანქანის მისვლა-მოსვლას უშლიდა ხელს და ხო, ძღოლისთვის ძალიან დიდი საფრთხე, ამიტომ დაიჭირეს. ბელორუსული ბოლოკოს გუშინი მამა. ბოლოკო, დიახაც უნდა ბოლოკო. უნდა ბოლოკო, ხო? უნდა ბოლოკო. დიდი. ვინც გიждდებით ამაზე, აუცილებლად ლაიქები. ეხლა ვიმყოფებით ზუსტად მექსიკის საზღვართან, ბევრისთვის ნაცნობი ტიხუანასთან. აი, მანდ არის ტიხუანა, იმდენად ახლოს ვართ. ეხლა ყველაზე კაი გამოსავალი ჩემი აზრით არის, რომ ჩვენი გარმინი დავქო. დაბნეული ვართ, არ გვინდა რომ ან მექსიკაში გადავიდეთ, ან კიდევ აქ სადმე ტრაქებისთვის რო არ შეიძლება ეგეთ გზაზე მოხვდეთ. ამ მისამართი არის მარტო Space Border Logistics-ი და მან ალბათ ქართველების 80% ზუსტად ამ ქალაქიდან არიან გადმოსულები მექსიკიდან და ზუსტად აქ ახლოს ვართ. აქ გვაქვს ასაღები ტვირთი და 2 დღის, არა 2 დღე კი არა მეტი მოგვინდება, 2 დღე ნახევრის თუნდა წავიღოთ უკან. ხო, უკიდურეს აღმოსავლეთით ეს ტვირთი. მაგრამ მაგარია, მექსიკასთან ძალიან ახლოს ვართ. ისა ჩვენ ვიდეოზე არ ახართ მექსიკის ვიდეოზე ნაყურები, აქ ამოხდება, აი აქ და უყურეთ აუცილებლად მექსიკის ვიდეოს. ძალიან მაგარი იყო მექსიკა. ჩვენ შევხვდით ახლა მარჯვნივ და დავრჩეთ ისევ ამერიკაში. ეს ძალიან ვიწვი ის არის. იბატო. ზოგჯერ ტოვებენ ხრუშა ხალხი ნაგავს შიგნით და ჩვენ ვცდილობთ რომ გამომასვთავოთ, რომ მე შეეშნა არ მივიღოთ. საბოლოოდ როგორ დამთავრდა ეს ამბავი, მოვედით და ტვირთზე გითხრეს რომ ცოტა დაგველოდეთ თუ ერთი მექსიკიდან მოდისო ეს ტვირთიო და რამოდენიმე ალბათ არ ვიცი რამდენი საათი გვექნება სალოდიებელი და მე უნდა ჩამოტვირთონ ის ტვირთი და მე ჩვენ უნდა ჩავკითხო, ხო ეგრეა? ფაქტიურად მთელი დღე დაკარგული გვექნება დღევანდელი. რა თქმა უნდა უფასოდ. არ გაგმოვარ. სამწუხაროდ. ეს არის ძალიან სასაცილო თან ეს პალეტი. პლომს დავადებთ, აუცილებლად ისე არ გავალთ რა. რომ არ მოგცენ ჩვენ პლომს მაინც დავადებთ. ამის დაბმას აზრი არ აქვს, იმიტომ რომ ეს უფრო მაღლა აქვს, ვიდრე ეს ტვირთი არის. პლომი მოგცა? არ ეთხოვენ რომ არა. ჩვენი პლომი დავადათ და გადავუღოთ იმ პროგრამით. პროგრამა გვაქვს. ჩვენ ესეთი ნაყიდი გვაქვს და უბრალოდ პასტის კალმით უნდა ჩავწერო ფურცელზე, მეტი თუ ხო, რავი, მე მეტი უსაფრთხოებისთვის მე რა ვიცი, რადევს ახლა. რადევს ამაში, ახლა პროგრამა ისეთი გვაქვს, რომ ადგილმდებარობას დროს ყველაფერს აჩვენებს, ამ პროგრამით გადავიღებთ თუ როგორ ვადებთ ამ ტვირთს პლომს და ეგ არის, რა ვიცი, შარში არ გავეხვეთ. აი ესეთ სახით ავიღეთ ახლა ჩვენ გეზი სამხრეთ კაროლინასკენ. ხამის 3 საათამდე მომიწევს სიარული.
კაი შემთხვევაში 1-3 საათი შეიძლება დავიძინოთ, ხო, ეს არის ყველაზე კაი შემთხვევა. საათი გვიწევს სიარული, მაგრამ ეს 34 საათი ხდება ყველაზე კაი შემთხვევაში 40 საათი. და გვაქვს მარტო 2 დღე არასრული დღე ჩვენ ამის შესატანად. სიჩქარე გვაქვს აქ 55 მივდივარ გადაჭარბებით 58 მაქსიმუმი. ეს ჩემი მაქსიმუმი სიჩქარეა და ყველაზე საშინო ის არის, პატარა მანქანები დაგიდგებინ და 40 დრო მიდიან წინ. ეხლა გავასწარი, მაგ მანქანა 38-ით მიდიოდა. როგორ არ მიყვარს აი ეს აჩხლართული რაღაცები ხოლმე, მაგრამ მაინც ვახერხებ ესე თქვათ. ჰავს ვართ. მამას ვეძახი აბლაბუდას და მართლა აბლაბუდას გავს ზოგჯერ ისეთი საშინელება. ზუსტად 2 დღე გავიდა იმის შემდეგ, რაც ეს ტვირთი ავიღეთ, როგორც თქვენ ნახეთ, ტიხუანასთან, მექსიკის საზღვართან ახლოს და 2 დღის შემდეგ აგერ უკვე დილის 6 საათიდან ატარებს უკვე რამდენი ხანია? დაახლოებით 8 საათია. აი, ჩვენი კამერა კიდევ სიჩქარეს გვიფიქსირებს და ეხლა გულოს გადაჭარბულ სიჩქარეს აუცილებლად გაუგზავნის კომპანიას. სიჩქარა არ დავდებიან, ცოტა გადაჭარბება ზოგჯერ გვიხდება, რაც ცუდია ხო, მაგრამ ადამიანები ვარ და ვერ ვაკონტროლებ. კრუიზ კონტროლი, თუმცა აგერ კრუიზ კონტროლი ჩართული გვაქვს აქ, მაგრამ არ შვილის ეს ოხერი კრუიზ კონტროლი ვერ აკეთებს თავის საქმეს ბოლომდე და ამიტომ ზოგჯერ ჩვენი ჩარევაც არის საჭირო. მონატრებას აქესავთ ეხავს გულში სევდა გზები რომ ვერ ხვდება ჯანმრთელობა რაც დრო გადის იკარგება ეს ცხოვრება ფულისთვის ყველაფერს სირავ ბორბლები ისევ გუგუნებს ქარი პანჯებში მღერის სინათლე შორს სათხას პნელში მოდი ვიქნები სანამ დრო მოდი, რამდენიც შეგიძლია, მოდი. რო დაეჯახები გეტყვი, მოდი. კარგი. ეს გამოვათქიოთ, რაც შეიძლება მეტი და წავედით. დაბალი წნევა. გუშინ გაგვისხდა ერთი ბომბალი და ეხა პლუს ამას რაღაცაა ვიცი. გამორიდევრი დრო მიაქვს ამის გაკეთებას. არა და ძალიან მალე არის შესამოწმებელი პუნქტი, wait station-ი. სადაც შეიძლება გაგვაჩერო და ხო იცით, რასაც ვიზამებ. რამდენზეა? 120. სედმეტიც არის, უბრალოდ სედმეტი ჯობია ნაკლები რო იყოს მაგას. ძალიან ყოჩაიღობო ხარ. ზანდი ხარ ბატონო. ჩვენი ტრაილერის სანტრაქისთვის ყველაფერი არის აქ. აი ესენი დასაბმელებია. ბევრი სნექები, რომელიც საერთოდ არ არის ჯანსაღი ადამიანისთვის. კიდევ სნიკერსის პასუხურით $4 ის ერთ წელი. არაფერ ჯანსაღს ვერ იყიდია ესეთ კალონკებში, ტრაქტორებში, ამიტომ ყოველთვის ვცდილობთ მანქანაში ჭამოთ, ჯანსაღებს ყიდულობთ, ხილებს, ბოსტნეულებს, ცილებს, ხორცს და ასე შემდეგ და ვჭამთ მანქანაში. თუმცა აქაც ზოგჯერ გულს გაიხარებს ადამიანი. აი მაგალითად როგორ ესე გაიხარებს. ძალიან ბევრი სასმელებია ამერიკაში. არაჯანსაღი სასმელებს გულისხმობ რა. და ალკოჰოლურს საც თუნდაც ხო. აი სულ ყველაფერია, ძალიან ბევრი სახეობის კოკა-კოლა, ძალიან ბევრი სახეობის ენერგეტიკულები, Starbucks-ის ყავები, Red Bull-ები, აი Red Bull-ს სამწუხაროდ მე ზოგჯერ ვსვა, როცა გვიანობამდე ვატარებ მანქანას, მონსტრები და რა ვიცი აი 1000 რაღაცა. შემწვარი ქათამი, ზეჩი შემწვარი ყველაფერი, აი არ ვიცი რა კატასტროფა ადამიანის ჯანმრთელობისთვის და ეს კიდე უფასო არის ფაქტიურად ელჭი ხასიკით და სხვა რამოდესაც უნდა ეს სასმელები კი არის იაფად, მაგრამ ისე არის გაკეთებული, რომ რაც შეიძლება მალე მოკლას. აი, ჯანსაღი კიდევ რაღაცა ვნახე, კვერცხი მოხარშული $3 ღირს 1 2 3 4 ცალი. აი ესე შეიძლება ამის ჭამაც, მაგრამ სულ კვერცხო არ შეჭამ, ამიტომ მანქანაში ვცდილობთ ყოველთვის რაც შეიძლება ბევრი ჯანსაღი რაღაცები ჭამოთ. მიასვლა ეს და
ახალი ის უნდა დავამონტაჟოთ. აი ესე დავამონტაჟოთ. გავაკეთოთ ტელეფონი დავდოთ. აი ეს ხელის დასადებები არის, აი არ ვიცი ყველაფერი ჩემთვის. მაგის გამო უფასოდაც იმუშავე. უფასოდაც კი მიმუშავე და დავიძრათ. ვარე თავის პატრონს და აი კომპანიაში მოვედით ახლა ტვირთის სასაღებად. ზოგადად შესასვლელებში დგას ესეთი ბუტკები, სადაც მთელი ინფორმაციას გაძლევენ თუ საიდან უნდა აიღო და რა უნდა აიღო. აი ხა ის ბიჭი ზის აქა ჩავალთ და ვეთყვით ტურისთვის ვართ მოსულები. შემდგომ კი ავიყვანთ ახლა ამ ტვირზე გვაქვს უკვე Hello, we have pickup. Yes, pickup. Keep going all the way around to the blue trailer on the right. They're gonna check you in back there. Right side. And outer one? There is a shipping office there. Huh? And there is a shipping office there. Yeah, it's gonna be that blue trailer on the right side. Ah, okay, thank you. You're welcome. Thank you. Trailer. კი ბატონო. ეხლა დავტოვებთ ამ ტრეილერს და ავიღებთ მომდევნოს. 9:09 და ეხლა ამის დატოვებას ტრეილერის სარიელს და სავსეს აყვანას დაახლოებით 9 საათი მინდა მე გულ უნდა შეიყვანოს რაღაც საბუთები ლოგბუქში. ამასაც დაახლოებით 15-20 წუთი უნდა ასე გამოდის რომ დაახლოებით 10:09-ზე გავალთ აქედან. და დისპეჩერი მეუბნება რომ დილით პენსილვანიაში უნდა ჩავიტანოთ ეს დაახლოებით 10 საათზე. ჩვენ ვთხარით შეუძლებელია ეს უბრალოდ დაახლოებით 800 მილი არის გასავლელი და 800 მილი როგორ უნდა გავიაროთ თუ საღამოს გავდივართ 10 დაახლოებით 10 საათისთვის რო გავალთ, იმიტომ რომ საწვავის უნდა ჩავასხათ, ესე შეუძლებელია ფიზიკურად და მე შევთანხმდით რომ 12 საათის ამ პირველი საათის ჩავიტანთ ხო არა. ასე რომ ესე ძილი არა. ამ საქმეში ძილი არ არსებობს რა. სამწუხაროდ. ამას ქვია ამერიკული მთები. აღარც ორლანდო მინდა და აღარც არაფერი. რაიმე. ეხლა კაი ბიჭო. ძალიან ლამაზა. ადრენალინი კი არა? ძალიან. ნუ ეს არის პენსილვანიაში. ნახე, ვაიმედე და. ნუ არის ძალიან შეშინებული. აღმართები და დამართები. პარმანელებს ცოცხალი თავით. ხო, სადღაც სოფელში მოვედით. აი! ეხლა რო არ და ეს არის პენსილვანიის შტატი, რომელიღაცა სოფელია, სადაც ჩამოვიტანეთ ეხლა ის ტვირთი, ჯორჯიის შტატი რაც უნდა წამოვიღო. გათენებულია დილა და მოვიტანეთ ეს ტვირთი. ძალიან ლამაზი სახლებია. ეს არის ოღონდ სოფელი. სოფელია, აი ეს ჩამოვიტანეთ ეს ტვირთი, ეხლა უნდა ჩამოვიცალოთ, აქ ავიღებთ ეხლა ტვირთს ისევ და მივდივართ ისევ კალიფორნიაში. ასე რომ ეს კვირა ამ სამი ტვირთით თავდება ჩვენთვის. პირველი ტვირთი წავიღეთ კალიფორნიიდან ჯორჯიაში, მერე ჯორჯიიდან წამოვიღეთ პენსილვანიაში და პენსილვანიიდან ისევ კალიფორნია. ეს იყო და ეს სულ სამი ტვირთი ერთ კვირაში. განსაკუთრებული არაფერი არ ხდება ტრაქერის ცხოვრებაში, სულ გზაშია, სულ მიდის, როგორც ზაზუნა დარბის რგოლში, ისე მუშაობთ დღე და ღამე. გვიხარია როცა არის გადმოტვირთვა, დატვირთვა, საწვავის ავსება, აი ეს არის ჩვენთვის სიარული, გართობა და რაღაცა. დანარჩენ დროს სულ დავდივართ. აი ეს არის ჩვენი ცხოვრება. ცხოვრება, ხო, ნუ როგორც არის თქვენს შეგიძლიათ შეაფასოთ. ყველაფერი უფრო ლამაზი ჩანს, ვიდრე საქმეშია. ეს არის UPS-ის შენობა, ჩვენ ზოგადად Amazonis ტვირთები არ დაგვაქვს, მაგრამ დღეს რაღაც ტვირთი გამოგვატანეს, რაღაც ქაღალდები მოგვაქვს. Georgian Pacific-ი არის, ქაღალდებს აწარმოებს, ხელსახოცებს, ტუალეტის ქაღალდებს და ეგეთებს და ის აწვდის Amazon-ს. როგორც Amazonis ტვირთები, ჩვენ Amazonis ტვირთები არ დაგვაქვს. მაგრამ ეხლა Amazon-ისთვის მოგვაქვს ხო ეს ტვირთი მაინც. ჩამოტვირთვა რა ტვირთის მოტანა და Sorry, could you repeat again one more time, please? I can do 1 minute to verify the equipment. აი და მელოდიო გეუბნება და ელოდია. You're empty or loaded? I am loaded. და ფურში Can I have your load ID for your job? აი მაგ ვიჭედებით. I have maybe this one works for you. Starting with 244 1767. ვიცით რა კოდია ჩვენმა კომპანიამაც არ იცის 2441767. That's correct. Yes. Yeah, driver, that's not long enough. Do you have a That's- number that starts with 11?
It's kind of appointment ID or something like this. Yes. You do that. I'm gonna reject it second and have you go to the exit gate. So when you get your appointment numbers together, you can just come back and come in. მოტრიალება მოგვიწევს Okay, ახლა. okay. Thank you. მოტრიალება მოგვიწევს და გასვლა გარეთ და თაერთავდა დაბრუნება. You can make your way to the exit. You can call your dispatch. Come back. Okay. Thank you. აი, მიდი მე დავждები შენ გაარკვიე რა. სალონდენს იყო ესე დამთავრდა ეს ამბავი, რომ ესე იგი ერთი კვირის 10 დღის მერე არისო ჩანიშნულიო დელივერიო, ამიტომ მიგვაქვს ეს ტვირთი ახლა სადღაც სტაიანკაზე უნდა პარკინგზე გავაჩეროთ და წავიდეთ მომდევნო ტვირთზე. ეს ტრეილერი დავტოვეთ ცარიელი სადღაც პარკინგზე, გადავიხადეთ $150 თუ რაღაცა დაახლოებით. შემდგომ გვირეკავს ისევ ეს დისპეჩერი, რომ არაო ისე უკანონდა წახვიდეთო. და მიგიღებთო ამაზონიო. კიდევ 3 საათი მოგვინდება, სულ 17 მილია გასავლელი, მაგრამ რაღაც საცობია საშინელი, ამიტომ 3 საათი. მოკლედ საღამომდე ვერ ჩავალთ, ესე რო თქვა და არც მიგიღებენ საღამომდე, საღამოს ჩაუნიშნია ჩვენი პიკაპი. то есть delivery ჩაუნიშნია საღამოს. ასე რომ აგერ ვდგევართ პარკინგზე ახლა საღამოს. ასე რომ ამ სამუშაოზეც ხდება ესეთი რაღაცები და კვირაში ერთი დღე მაინც ხდება, რომ ერთ დღეს კარგავ უფასოდ. უბრალოდ უფასოდ, არავის არ გიხდიან და ერთი დღე დაკარგული გაკ. Would this happen to be a live unload? A live? It is a live unloading, yes. Live All right. Thank you. That's correct. Okay. So nothing pulls up under that. Let me see. If it მოკლედ ვერ არა. 2 4 ვერ ჩაუბარეთ ამაზონს ტვირთი რა. 4 ჩვენო კომპანიამ საერთოდ არ იცის ამაზონთან მუშაობა. ხამის 3 საათია და ეხლა გავაჩერე ზუსტად. ლითიღვიძება ესე და ესეთი რაღაცები ხდება რა. რა ხდება გულით და კაილია სოციო. აი იქით ნახე რა ამბავია, აი იქით ბოლომდე. ზემოდან მოკლედ რომ უხრუჭების დროს ადამიანი იღვიძებს დიდით ესეა. რა ვქნა? ესეა ჩვენი უძილობის საკითხი. ყველაფერი ძილის წინააღმდეგ მიდის დასვენების წინააღმდეგ, როცა თიმში ჯგუფურად მუშაობ. მარჯვენა ხელს მარცხენაზე ვისვამ ზისგან დამცავს. რა? თორეცა ვერ მიხვდნენ რომ ძღოლი ვარ და მთელი დღე ეს თან როგორ იქნება ცალი ხელი შავი და შავი და ეს თეთრი. დარტინო, კალიფორნია. რაღაცა ზოგჯერ ხომ მოგინდება ადამიანს და რაღაცა გავსინჯოთო ეს რა არის, რაღაცა ზაფხულის ტროპიკული ბატერფლაი და რაღაცაო და $15 და ეს ერაგა ჭიქის ჩასადებები უფასო და გავწარი და 4 წელი ავიღე. ამის ჯინაზე რა ამბავია 15. მართლა რა ამბავია $15. პირველად ნახე ამერიკაში გარეთ ძაღლი. ძალიან საყვარელია, ეხლა უნდა ვაჭამოთ. როგორ არ შეჭამს? შეჭამს. რა საყვარელია просто. მოიწონა. ეხლა იმასკენი მომეცი აქ და მეც იცი. ეს მინდა რომ ავაცალო ეს. ნახე რა მალე მოვიდა. შენ შემოგევლი რა. მოდი აქეთ გაჭამო, ეხლა ბევრი. მომეცი. ხო, კანები არ გვინდა და ბიჭო, მოდი. გოგო. მოდი. აჰა. ხოჭა, ჩემი თეთა. ძუძუკები აქვს, ამაში ზუ პატარები ყავდეს? აბა პატარები ყავს. მომეცი კიდე. მოდი აქეთ. აჰა, გამომართი ახლა ეს. თეთა რა გემრი. მომეცი. მოდი ახლა და მე ოღონ ეგრე არ მოგცემ, უნდა მომაფერებინო, კარგი? აჰა, მოდი. You are such a good girl, beautiful. მოდი. ტვირთი. აჰა, ჭამე. ძალიან საყვარელი ხარ. ბალახს უკიდია თუ რაღაცას უკიდია. ტერიტორიაზე არის გავრცელებული ეს ცეცხლის. ჩამოვარდა მეთქი ხანიკა. არ არის გამორიცხული, ძალიან ცუდი ამინდია. არ ვიცი, კაფუხილი იყოს ცოტა ხნის წინ. ხოთ ეხლა სრულად როგორ ხდება ჩასხმა. მოკლედ აქ ავტვირთ ყველაფერი, რაც საჭირო იყო, კოდები, რაღაცები, რაც საჭირო იყო, ბარათის კოდი და რაღაცები და მიუთითეთ დეფის. დავუშვათ ამ დიდ 100 გალონიან ბაკში.
კაი Volvo 2027 წლის არის. აქეთ ხარ შეიძლება უფრო პატარა ბაკი ხონდეს, არ ვიცი მართლა. მაგრამ ორივე მხარეს ერთად ამასაც ამოვწევთ და ჩავდებთ ეს. მაგრამ ერთი რამ ვიცი რომ ორივე მხარეს ერთად ჩადის 140 და არა 200 გალონი ჩადის ორივე მხარეს ერთად. კაი, მე რას ვაკეთებთ? ჩვეულებრივ ამ ეს არის თავის იმას ჩადებ, არა, ცალკე არის, ზოგჯერ არის თავის სპეციალური მეში ჩადებული, მაგრამ მე ვიღებ აი ესე მომაქვს. ცოტას მე ვაქაფებ, აი ესე უკეთებ და შუქებსაც უნდა, ცოტა უფრო აი ესე. ავედი. მიხეთქებული წერების მოშორება. კი ბატონო, ესე გავაკეთოთ, წყლავ. ესე. მასობაში. საკმარისი, ახლა გვერდებზეც უნდა გავუწმინდო. აი ჩანს. ეს სარკეებიც ყოველ სუფთად ხონდეს ამას ვცდილობ. იმიტომ რომ რაც უფრო ნაკლები დაბრკოლება გექნება მხედველებისას, მით უფრო ნაკლები შანსია იმისა, რომ რამე მოგივიდეს გზაში. კი ბატონო. და სულ გამოვიდა 190 გალონი. იმიტომ რომ ერთი 10 გალონი ალბათ ეს ხარ შევიდა. ესე რომ 200 გალონი ჩადის ორივე ბაკში. აი, ეს რაც შეეხება დიზელს. გასხამთ დევს. დევი არის, არ ვიცი როგორ ახსნა. აი ეს კვამლი რო არის, გამონაბოლქვი რო არის, ეს გამონაბოლქვი რო არ იყოს, თქვათ მაგის გამსუფთავებელი ესეთი რაღაცა. აი, ჩვეულებრივი სითხე არის. აი ნახეთ. აი, გამოუშვებ. აი, ამას უნდა მივაჭირო. всё, მივაჭირი. აი, უყურეთ, ჩვეულებრივი სითხეა რა. გამჭვირვალე ჩვეულებრივი სითხე. რომელსაც საზღარი სუნია ჩემი აზრით. მაშინ დაახლოებით, არ ვიცი ხა არ მახსოვს ეგ რამდენი იყო, მაგრამ ალბათ $1100 აი ესე იქნება ერთი გავსება. აი ეს $1100 ყველაფერი თავის დეფიან, გავილი დაახლოებით აი ხა ვეგეთით რამდენს გაიგეს. აი ხლა აქვე აწერია 1700 მაინც გადის მთლიანი გავსებული 200 გალონი რაც ჩავასხი 1780 მაინი. გამოიყურება ტრაქსტოპებზე საბანაო ადგილები, სადაც ჩვენ ვბანავთ, აი დუში. ვარ, საჭმელთახი რა თქმა უნდა და ესე. წვერები კიდევ სანამ დავიბანთ, სანამ გავიპარსებთ, ესე გამოიყურება. შემდგომში კი ამის ეშინია ჩემ წვერებს ვარტო შილეთის. ეხლა დავიწყებთ. ბოლო ესე არის ეს რანაირი წითელი ჩანს იმაში. არა, წითელი ჩანს იმაში, არ არის წითელი. წვერების გარშე ესეა, ხო მაგარია. როცა დავამარცხებ წვერებს ყოველი გაპარსვის შემდგომ, მე ძალიან ბედნიერი ვარ. ეს რომ ესე გამოიყურება წვერების გარშე. არის ვინმე თუ არის ჩემს გარდა, რომ ესე წვერები ეზიზღებოდეს. ეს ტრაქდაივერებისთვის ეს ყველაფერი უფასოა. დაახლოებით კვირაში ზოგჯერ 5-ჯერ, 6-ჯერ მაინც ვახერხებთ აქ მოსვლას და ყოველ ჯერზე ჩვენთვის უფასოა ეს რაც ძალიან დასაფასებელია. თუმცა ცალკე $18 სულ შემოხვიდე აქ. ესე დროს ხისი ძალიან ბევრი მანქანა ისაზე, თუმცა შუაღამისას არ გადის ხალხი. მარტო ჩვენ დავდივართ. ეხლა არის დილის 4 საათი და ჯერ კიდევ ვატარებ მანქანას. ბოლოსკი წინდა ძალიან მალე მოწევს ხათქო. ესეთ პატარა რაღაცებით ვიხარებთ გზადაგზა ხოლმე გულს, გარდა იმისა, რომ ნაყინს ვყიდულობთ, აქ იყიდება კიდევ ამათი ტრადიციული ანსაცმელები, ქუდები და აქსესო სუვენირები. როგორ მომიხდება? კარგია ვითომ? არ ვიცი. და მაგარ რაღაცებია ესენი სუტყავებია და აქ კიდევ დგას წარმოგიდგენია თქვენ ძველად როგორ დახონდათ კოკა-კოლა ეს ვითომ ტრაკი რა ვითომ ტრაკი იმდროინდელი რომელსაც კოკა-კოლა დახონდათ უყურეთ აუ რა ლამაზია просто გამოიყურება ძალიან საყვარელი ერთი გემო მაინტერესებს ნახოთ გემო
ეს არის ინდიელების, ესე იგი ნიუ-მექსიკოში აქ არის ეს კლასტერი ალბათ ესეთი. ინდიელების კლასტერი, ინდიელები ცხოვრობენ ძალიან ბევრი ნიუ-მექსიკოში და მათი ნაყინია მართლა რძის გემო აქვს, ძალიან გემრიელია. თუ ინდიელი უნდა დაბადებულიყავი რა. მე ხო ძალიან გულო ძალიან უყვარს ინდიელები და მათი კულტურა. შენი რეაქცია იყო რაღაც სასწაული. უყურეთ უბრალოდ, აი ეს არის ესეთი კონსერვები რა. კონსერვები არის და აქ ახატია ხო სხვა წყოლა. კონსერვები ციყვი, მელი. გულო მიფიქრა რომ ამების ის არის კონსერვები რა. ეს მელის კონსერვი, კიდევ რა არის აქა? გელის, შარკი ეს იგი ზვიგენი ხო? ზვიგენის მამონტის და დინოზაურის ისიც კი არის აქ. კონსერვები. ძალიან ცუდად გახდა ამის სახი გენახათ. დავინახე, აი ესენი დავინახე და ძალიან შეძლო. ისი ბიჭო, აბა რას გაიგებ ამ ხალხს. აქ ეგრე არ ჩანს, ნამდვილში არის საზარელი სანახაობა. ისე ნებისმიერ წამს შეიძლება გადმოგვაყუროს, რომ მზადი ხარ რა. ჩვენი მანქანა არის 40 ტონა, მაგრამ გვაზაზარებს რაღაც საშინად. ამინდი უცებ გაუარეს და ერთ წამში შეიცვალა. მან ქარიშხლის შუაგულში ვარ ჩვენ ახლა. აღვედი საჭრელი და შუშების ჩასამყრელი მაინც მოამზადე, რაიც იყოს ეგ. აიღე და ხელში გეჭირ. ლას გამოვიდი. და აუცებია. ო, ერთ საათი და გავიდი და აი ბედი გაგამია. გაგანელე რა, ძალიან. ავანელი ხარ აი აღანაკილას ვარ და მინდა რომ გადავიარო საათი. ზემ გამოანათა და ყველაფერი კარგად დამთავრდა და ჩვენც გავამართეთ სახლისკენ. დავიძარით და წავედით დაახლოებით 500,000 მილი გვაქვს. 500,000 მილი ისე ვიძახით. აი ესე არიან ტრაქის ბრძოლები, ტრაილერის ბრძოლები, რომ 500 და 1000 მილის შორის ვერ ხედავენ სხვაობას. იმდენად ბევრს ვატარებთ მანქანას.